მან ადამიანური ცხოვრების ყველა შრე გაიარა. დაბადებაც, სიღარიბეც, დევნილობაც, უსამართლობაც, საზოგადოებისაგან განდევნაც, მიუღებლობაც, ტანჯვაც, სიკვდილიც, საფლავიც, ჯოჯოხეთიც, ყველაფერი გაიარა. და ამით მე მითხრა, რომ სადაც არ უნდა იყო, რა ტკივილშიც, რა პრობლემის წინაშეც, რა უსამართლობის განცდაც არ უნდა ქონდეს, სიკვდილის პირას რო იყო, რომ მოკვდე, საფლავში რო დაიდები, ჯოჯოხეთში რომც აღმოჩნდი, არს არ დაგტოვებ, რომ მე ყველგან ვიყავი, ყველგან გიპოვი, ნებისმიერი ადგილიდან წამოგიყვან, ჩემთან გამყოფებ, იმიტომ რომ მე მნებავს, რომ შენ ჩემთან იყო, ოღონ შენ თუ გინდა ეს. და ჩვენი მთელი ქრისტიანობა იმაში ვლინდება, რომ ჩვენ ეს უნდა გვინდოდეს იესო ქრისტე, როგორც ერთადერთი და აბსოლუტური ღირებულება, რომელიც ანათებს, აცისკროვნებს და რომლის გარეშეც ყველა სხვა ღირებულება აზრს კარგავს, იმიტომ რომ მას პერსპექტივა არ გააჩნია. ქრისტესთან ერთად ყველა ღირებულებას გააჩნია პერსპექტივა.